მეუფეო ზეცათაო, უგეშინის მცემლო, სულო ჭეშმარიტებისო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენით. საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელი ცხოვრებისა, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა, დააცხოვნენ სახირო სულნი ჩვენი, ამინ. დავწერთით. მოგესალმებით ყველას, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. შეგახსენებთ, რომ იმის გამო, რომ მე წინაზე ვთქვი და ეხაც მინდა გავიმეორო, რომ არის რაღაც მომენტები, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვთქვით, რომ ერთი დღე იქნება სახარების განმარტება და მეორე დღე იქნება მცნება, არის რაღაც შემთხვევები, როდესაც არ მინდა ხოლმე, რომ გაწყდეს აზრი დიდი ხნით და ამიტომ, თქვათ, მცნებაც არ გავწყვიტეთ ჩვენ შუაზე და გვახსოვს, რომ როდესაც მეშვიდე მცნებაზე ვსაუბრობდით, სამი საუბარი გადამოვა დაუთმეთ ამას, რომ არ განწყდარიყო ის აზრი. და ამ შემთხვევაშიც ახლა რა კი ძალიან მნიშვნელოვან ეპიზოდს განმარტავთ სახარებისას, მიუხედავად იმისა, რომ წინაზე სახარების განმარტება ჰქონდა, კვლავ დღესაც მე წინაზეც დაგიანონსებ და გითხარით, რომ დღესაც აუცილებლად სახარების განმარტებას გავაგრძელებ. იმიტომ რომ არის უაღრესად მნიშვნელოვანი ეპიზოდი, მე სულ თავიდანვე გითხარი თქვენ, როცა ვიწყებდით ამ ეპიზოდის კითხვას. ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო, რომელიც წარმოაჩენს ადამიანების ნაირგვარობას, მათ დამოკიდებულებას ჭეშმარიტებისადმი. და ამიტომ მინდა, რომ აი ამ შემთხვევაშიც არ გაწყდეს ეს აზრი და რაღაცნაირად გავიდეთ ბოლოში. ყოველ შემთხვევაში მივიდეთ სწავლებამდე. დღეს, რასაც წავიკითხავ ჩვენ, ამით არ მთავრდება, ანუ მთავრდება რაღაც ერთი პასაჟი, მაგრამ შემდეგ გრძელდება უკვე იესოს და ამ ყოფილი ბრმის შეხვედრა, რომელიც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი მომენტია, როდესაც უკვე უშუალოდ ღმერთის აღიარებამდე მიდის და შემეცნებამდე ეს ბრმა. მაგრამ აი იქ უკვე გავჩერდები სწავლებასთან და უკვე შემდეგი საუბარი გვექნება მცნების განმარტება, უკვე მეორე მცნებას განმარტავთ, არა იპაროს შემდეგ შეხვედრაზე და იმის შემდეგ გავაგრძელებთ უკვე სწავლებას და შესაბამისად მერე უკვე გადავალთ გაგრძელებაზე სახარების. მოდი შეგახსენებთ უბრალოდ განსაკუთრებით მათთვის, ვინც დღეს ჩვენთან ერთად პირველად არის, რა ეპიზოდს განმარტავ ჩვენ სახარებისას. იოანეს სახარებიდან, იოანე ოქროპირის განმარტების მიხედვით ხელმძღვანელობ ჩვენ. ეს გახლავთ ყველა დროის საუკეთესო ეგზეგეტი, ყველა დროის საუკეთესო განმარტებელი წმინდა წერილისა, წმინდა მამა იოანე ოქროპირი. და განმარტავთ ამჟამად ჩვენ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ეპიზოდს, რომელიც გახლავთ ბრმად შობილი ადამიანის განკურნება. ჩვენ ვართ მისული იქ, როდესაც უფალმა უკვე განკურნა ეს ადამიანი და ჩასაფრებული ფარისევლები, რომლებიც რეალურად ბრმები არიან და ისტორია და ამიტომ აი ამ კუთხითაც არის საინტერესო სწორედ და ეს ადგილი სახარებისა, რომ წარმოაჩენს რეალურ სიბრმავეს იმ ადამიანებისა, ვისაც თვალხილული ეგონათ თავი და როგორ ნათლა ჩანს გონებრივი სინათლე და თვალხილულობა იმ ადამიანისა, ვინც ბრმა იყო. ანუ ეხლა კი არ გახდა ის ადამიანი თვალხილული, ეხლა ფიზიკურად აიხილა უბრალოდ მან თავისი თვალი ღვთის განგებით, მაგრამ მანამდეც ხედავდა ის ჭეშმარიტებას და მანამდეც მზად იყო ბოლომდე ღმერთის მისაღება და შესამეცნებლად, რასაც ადასტურებს სწორედ ის ყველაფერი, რასაც კითხულობ. და ამიტომაც მოხდა კურნება, ამიტომაც არის, რომ უფალი თავიდანვე ხას უსვავს და ამბობს, რომ იმისთვის ხდება ეს სასწაული, რაითა დიდება ღვთისა გამოცხადდეს ამ ადამიანზე. ანუ არც მას შეუცოდავს, არც მის მშობლებს არ შეუცოდავს ბრმად, რომ დაიბადა, არამედ ხდება იმიტომ, რომ განცხადდეს დიდება ღვთისა მასზე. განკურნა უფალმა ეს ადამიანი და უწყებენ დაკითხვას ფარისევლები, წიგნობრები, სჯულის მოძღვრები. ნუ
კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ხო ის აკვირველება ადამიანები, რომლებიც უპირველეს ყოვლისა უნდა ყოფილიყვნენ მზად და უნდა სიხარულით მიიღოთ უფალი, ვისაც თითქოს და ელოდებოდნენ, ხო? სწორედ ეს ადამიანები არიან ჩასაფრებულ პოზაში ქრისტესთან და მას მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული ხორციელი თვალით უყურებენ და აფასებენ და მათი სარწმუნოებაც რამდენადაც ფასადურია და მხოლოდ და მხოლოდ ზედაპირულია და შემოიფარგლება მხოლოდ და მხოლოდ იმ გარეგნული წესჩვეულებების აღსრულებით. აი ამით აფასებენ მხოლოდ და მხოლოდ, რომ იქ რაღაც შაბათ დღეს კურნავს ვიღაცას და რეალურად ამ ყოველფრის საფუძველი რა არის, ნახეთ, აი შინაგანი სულიერი ფონი გახლავთ ის, რომ ქრისტე მათ გარეგნულობას ამხელს და მამხილებელი კიდე ქედმაღალ და ამპარტავან ადამიანს, როგორც მოგეხსენებათ, ჯერ კიდე ძველი აღთქმის სიბრძნიდან არ უყვარს, ხო? ამხილე ბრძენსაო და უბრძენესი ქმნებაო და მეგობარ შეიძენ მისი სახითო და უგუნურს ნუ ამხელ, იმიტომ რომ ის მტრად გადაგეკიდებაო. ანუ ის ვერ ხვდება, რომ მისი სიყვარულისთვის ამხელ მას, პირიქით მას, რომ მერე სინდისიც ამხელს და შენც ამ სინდის ახმოვანებ, შენი მტერი ხდება. ესეთი რაღაცა ახლა ამ შემთხვევაშიც რა და იმის მაგივრად, რომ ბედნიერები იყვნენ, მე ეს უკვე არაერთხელ ვახსენე, იმის მაგივრად, რომ ბედნიერები იყვნენ ამ საოცარი სასწაულის ხილვით, რომ ბრმად შობილმა ადამიანმა თვალი აღიხილა, ადამიანმა, რომელსაც თვალი არ ქონია, ისე დაიბადა. და უცებ თვალიც გაუჩდა და თან ეს თვალებიც იმზირება, ამით რომ იყვნენ ბედნიერები და გახარებულები, ამის მაგივრად არიან დაბოღმილები და გაბოროტებულები უფალზე და უნდათ მისი დასჯა და უნდათ მოკლედ დაკითხვას უწყობენ აი ამ ყოფილ ბრმას, რომ როგორმე რამენაირად გამოიჭირონ ქრისტე და ათქმევინონ რაღაც აუგი მასზე, რომ შემდეგ მიზეზი ქონდეთ მის დასასმენად სემდგომ ორგანოებში, რომლებსაც ხელეწიფებათ უკვე მისი დასჯა. აი ნახეთ რა, აი სიბრმავე და უგუნურება ადამიანების. მოდი გავაგრძელოთ, ეხა ძალიან გრძელი შესავალი როარ გამოგვივიდეს და დრო მოიგოთ მაქსიმალურად, ხო? ჩვენ ვიციტო ეუბნებიან ეს ფარისევლები, რომ ეს კაცი ცოდვილიაო და მოყევი ერთი კიდევ ერთხელ როგორ აღიხილა თვალებიო. ანუ მან უკვე არაერთხელ მოუყვა მათ და უთხრა, როგორც აღუხილა თვალი, ხო, რომ თიხა შექმნა ნერწყვისაგან, შემდეგ წაუსვა თვალებზე, უთხრა, რომ წადი, დაიბანე სილოვანის ტბაში და წავიდა და აიხილა თვალები, ხო? ანუ ეს არაერთხელ უთხრა, მაგრამ ესენი მაინც კიდევ და კიდევ რამოდენიმეჯერ აყოლებენ მას ამ ყველაფერს, ხო? და თან ჩვენ ისიც თქვით, განვიხილეთ უკვე ის მომენტიც, როდესაც მშობლებსაც კი დაუძახეს მის მშობლებს და უთხრეს, რომ ეს არის ნამდვილად თქვენი შვილი, რომელზეც თქვენ ამბობთ, რომ ბრმა დაიბადა და ეს ეპიზოდი ძალიან დაწვრილებით განვიხილეთ ივანე უქროპირთან ერთად ჩვენ. აქაც როგორ ჩანდა მათი გაბოროტება და მათი სწორედ წინაზე ქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი. და ეხლა კვლავ ამ ადამიანს მიადგენ, იმიტომ რომ მშობლებმაც უთხრეს, მშობლებმა დაუდასტურეს, რომ კი, ეს ნამდვილად ის არის ჩვენი შვილია, ნამდვილად ვადასტურებთ, რომ ბრმა დაიბადა, მაგრამ როგორ აღიხილა თვალი, ჩვენ ეს არ ვიცით. მას კითხეთ, მას ასაკი აქვს საკმარისი, თვითონ გეტყვით ამ ყველაფერს რა. და შემდეგ ისევ მას მოუბრუნდნენ, ანუ მშობლებმა ისევ ამასთან გადმოამისამართეს, ხო? და შემდეგ ხელახლა ისევ ეკითხებიან, როგორ მოხდა, აბა მოგვიყევ, ჩვენ ვიცით, რომ ცოდვილია ეს კაცი, იმიტომ რომ შაბათს კურნავს, ჯულს არ ღვევს, და შენ როგორ აღიხილა თვალები? და ნახეთ საოცარი პასუხი ამ ბრმის. მიუგო მან და რქვა, უკეთ ცოდვილი არს, მე არა ვიცი. ერთი ესე ვიცი, ამიტომ ბრმაი ვიყავ და აცხედავ, ცოდვილია თუ არა, მე არ ვიციო. მაგრამ ერთი ნამდვილად ვიციო რა, რომ ბრმა ვიყავი და ეხლა ვხედავ. ანუ ამით ამხელს ეს ყოფილი ბრმა და ეუბნება, რომ თქვენ თვითონ ბრმებო, მართლა თქვენ საწყლებო. თქვენ რომ ცოდვილი გონიათ, ეხლა მე მაგაზე ვერაფერს ვერ გეტყვით. მაგრამ ნახეთ, შემდეგ იონე ქროპირმა გამგვიმართა, რომ ოდესაც ამბობს, რომ ცოდვილი არის თუ არა, ჩვენ ეს არ ვიცით. ეს იმას კი არნიშნავს, რომ ამ ბრმას შეეშინდაო, არა. პირიქით, უნდა რომ ისინი ამხილოსო და უნდა რომ საქმეთაგან დაანახოსო. და ეუბნება, რომ მე ეს ვიცი, რომ ბრმა ვიყავი და ეხლა ვხედავ. და ნუ თუ თქვენ მაგდენი ტვინი არ ყოფნით, რომ მიხვდეთ, რომ ცოდვილი კაცი ამას ვერ შეძლებდა, რომ შობიდან ბრმას თვალი ახელოდა. აი ნახოთ, მოდი, მოვიჩქარებ და გავყვეთ ივანე უქროპირს. უკეთ ცოდვილი არს, მე არა ვიცი, ეუბნება ეს ბრმა.
ვითარცა იტყო და ვითარმე არარას ვიტყვი ჯერეთ ამისათვის. გარნა ესე უწყი დამტკიცებულად ვითარმე ცოდვილი ამას საქმესა ვერ აიქმს. დაზუსტები და დაბეჯითებით ვერ გეტყვით, მე ჯერ ამაზე არაფერს არ გეტყვით და ვერაფერს გეტყვით ცოდვილია თუ არა, მაგრამ ერთი რამე ვიცი ზუსტად ვეუბნება. რომ ცოდვილ ადამიანს მსგავსი სასწაულის მოხდება, მსგავსი კურნების აღსრულება არ შეუძლია. აი ეს ვიცი ზუსტად. ან ვეუბნება იმას, რაც დაზუსტებით იცის. და ამისთვის უეჭველ და თვალუხვავ იყო, თვალუხვავ ყო წამება იმისი, რაით არავითარცა მისი მაქებელი ჩნდეს, არამედ საქმისებრ წამებდა. ანუ ამით კიდევ ერთხელო სიბრძნე გამოამჟღავნაო ძალიან დიდი ამ ყოფილმა ბრმავო, რომ ესე ხელაღებით კი არ დაიწყო მისი ქებო, არამედ მათ თვალწინ უნდა რომ საქმის მიერ დაუსაბუთოს მათ, საქმეთაგან დაუსაბუთოს, იმიტომ რომ საქმე საუკეთესო ბეჭედია, ხო? რომ ეუბნება პირდაპირ ვაგერ შეხედეთ საქმეს, რომელიც მან აღასრულა და იმის მიხედვით იმჟელეთ. ანუ ეს უკვე მისიონერულ ღვაწლს ეწევა, ეს ბრმა, ყოფილი ბრმა, რომელიც მე რომ კითხოს კაცმა არც არასოდეს ყოფილა ბრმა. მხოლოდ ფიზიკურად იყო ბრმა, თორე ბევრად უკეთესად იყურებოდა სულიერი თვალით მაშინაც, როცა ფიზიკურად ბრმა იყო, ვიდრე ეს ფარისევლები და მწიგნობრები და ერთი შეხედვით განათლებული ადამიანები, რომლების თვალებში თითქოს კარგად იყურებოდნენ, მაგრამ ბრმები აღმოჩნდნენ აბსოლუტურად. ვინაიდან უკვე ვერ უძლეს საქმისამის განკარგვებად, ყველა პირველისავე საქმისამი მართ მივლენ და სახესამას კურნებისასა გამოეძიებენ. ვითარცა ძაღლნი ნადირს არა შეყენებულსა გამოეძიებდიან და ყოვლით კერძო მიმოვიდოდიან და ესენიცა პირველთავე სიტყვათა იწყებენ კითხვათ, ვითარმე რა იგიყო შენ, ვითარ აგიხილნა თვალი. როდესაც საქმეს ვერაფერი ვერ მოუხერხესო, იმიტომ რომ მათ თვალწინ იყო ეს საქმე აღსრულებული, ხო? უფალმა მათ თვალწინ განკურნა, მოახდინა სასწაული, რომლის მსგავსი მანამდე არავის არ სმენოდა ისტორიაში. ამასთან დაკავშირებით მე ბევრი გესაუბრე და ახლა მოკლედ გეტყვით, რომ ეს სასწაული და რატომ იყო, რომ მეც თავიდანვე აქცენტი გავაკეთე სწორედ ამ სასწაულზე, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, მეთქი რომ მსგავსი რამე არ მომხდარა მანამდე. ეს ადამიანის ხელახალი შესაქმის ტოლფასის სასწაული იყო, რომ ადამიანს, რომელსაც არ ქონდა ორგანოები, ხედვის ორგანოები, ისე დაიბადა, დეფექტით დაიბადა და უფალმა მას ეს ორგანოები გაუჩინა. და ამაზეც ისაუბრა იოანე ოქროპირმა, რომ არამხოლოდ თვალი გაუჩინა უფალმა მას, არამედ მას მერე მზერის უნარი მიანიჭა, იმიტომ რომ ეს ორმაგი სასწაულია. ერთი შექმნა მერე უკვე მზერი, ანუ ნახეთ, როგორც თავიდან უფალმა თიხისაგან მოზილა ადამიანი, ეს ერთი შესაქმე იყო და მეორე ამაზე ბევრად უფრო აღმატებული სასწაული იყო ის, რომ უკვე სული შთაბერა უკვე მაცოცხლებელი, რომელმაც უკვე სიცოცხლე მიანიჭა აი იმ სულმა, აი იმ სხეულს, რომელიც უფალმა შექმნა. და აქაც იგივე ხდება. ბევრი ადამიანი, რომელსაც ფიზიკურად აქვს თვალი, მაგრამ იმ თვალს ხედვა არ შეუძლია სხვადასხვა დაავადებების გამო, ხო? შეიძლებოდა უფალს შეექმნა უბრალოდ მისთვის თვალები, მანამდე მას დაშრეტილი ჰქონდა ეს ფოსოები, შეეძლო უფალს შეექმნა მისთვის თვალები, მაგრამ ეს ადამიანი მაინც ვერ დაინახავდა, თუ უფალი არ ინებებდა და მას სიცოცხლეს არ მიანიჭებდა, თუ არ მიანიჭებდა მას ამ ზერის უნარს. მაგრამ ნახეთ, უფალმა ესეც გააკეთა. ან უფალმა პირდაპირ დაუდასტურა მას და უთხრა, თან ისიც შეგნებულად გააკეთა, ამაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, ხო, რომ თიხისაგან მას შეეძლო უბრალოდ სიტყვით ეთქვა და განკურნებულიყო, როგორც არაერთხელ უქმნია მას, ხო? მაგრამ არა შეგნებულად ესეთი თანმიმდევრობაა მის სასწაულს, რომ თიხისაგან მოძელს, თან თავისი ნერწყვისაგან, ანუ ამითიც ხალხს უსვავს, რომ მე ვარ სწორედ ის ღმერთი, ჩემგან ხართ თავიდან ბოლომდე გამოსული, რომ ნერწყვისაგან შექმნა თიხა, წაუსვა თვალებზე, ნიშნად იმისა, რომ სწორედ თიხისაგან შექმენი თქვენ თავის დროზე მე. და შემდეგ აგზავნის უკვე წყალის სწორედ უფლის მადლის სიმბოლოა. თითქოს ნიშნად იმისა, რომ აი სწორედ ამის მერე, როცა თიხისაგან მოგზილეთ, შაგბერეთ მერე სული და თქვენ გაცოცხლით და იქეც ადამიანებად. აი მას ყველაფერს აღასრულებს ესე თანმიმდევრულად და ეს სასწაული ხდება უამრავი ადამიანის თვალწინ. ჩემო ძილფასებო. ანუ ეს არ ხდება დაფარულად, ეს არ ხდება ჩუმად და მალულად. ამას ყველა ხედავს.
და ემაზე ამბობს სწორედ ივანე ოქროპირი, რომ ამას უკვე აღარ გაექცეოდნენ ვერსათო. ეს ყველამ დაინახა, ამ ადამიანს, ეს არ იყო ისეთი უცხო ადამიანი. ამ ადამიანს ყველა იცნობდა, მათხოვარი იყო, რომელიც წყობით იჯდა და მათხოვრობდა. ყველა მიცოდა, რომ ბრმა იყო, დაშრეტილი ფოსოები ჰქონდა, ჩაღრმავებული. და უცებ ამოებერა თვალები, გაახილა ეს თვალები და ხედავს. საოცარი სასწაული მოხდა. და როდესაც ამ სასწაულს ვერაფერი ვეღარ უქნესო, შემდეგო ისევ იმ თავის პირველ იმაზე დაბრუნდნენო და ისევ ეკითხებიან, ანუ იქ უნდათ რაღაცა იპოვონ, რითიც გამოიჭერენ, რომ აი ეკითხებიან კიდე მე ასე დაყოლებენ, რომ აბა მოგიყევ ერთი, როგორ აგიხილა ერთი თვალი, ერთი კარგად ვერ გავიგეთ რა. რა ვერ გაიგეს. არ უნდა დაინახო, არ უნდა აღიარო და მიზეს ეძებენ, რითიც გაამტყუნებენ უფალს. ხოლო მან იხილეთ თუ რა იყო, ვინაიდგან ზლო მათ დასნა და აღარა რიდობით ეტყოდეს და ვითარ საქმეს ამას გამოჩინება იუხმდა, გამოაჩინა რიდობითა სიტყვათა ითა, ვინაიდგან უკვე ზლია ძლევითა ბრწყინვალითა, მიერიდგან იწყო მინდობით ზედა მისვლად მათ დადარქვა, გარქუ თქვენ და არაქ წამს. რა ის აღა გნებავს მენათ, ანუ ნახეთ ახლა ამ ყოფილი ბრმის შინაგანი სულიერი სიმტკიცე და სიძლიერე, რომ როგორ გაბედულობას, როგორ სითამამეს იჩანს ეს ადამიანი და არ დაგავიწყდეთ კეთილო ადამიანობა, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს სრულიად უპატრონო ადამიანია. გლახაკი, მათხოვარი, რომელიც შეუძლიათ, რომ უცებ მოიშორონ, უცებ გაწირონ, მაგრამ არ ეშინია არაფრის, იმიტომ რომ უფალი შევიდა მასში. იმიტომ რომ ჭეშმარიტებასთან ცოცხალი შეხება გაუჩნდა მას უკვე, საოცარი სასწაული აღსრულდა მასზე და უკვე არაფრის არ ეშინია, აღარც სიკვდილის აღარ ეშინია, სწორედ იმ სიკვდილის, რომლის წინაშე ჩვენცაა ესე გვეშინია და უცრწით და ყველაზე მეტად რაღაცა ცახცახებთ, მას უკვე აღარ ეშინია ამ სიკვდილის. იმიტომ რომ სულიერი სიცოცხლე ჭეშმარიტება შევიდა უკვე მასში და უკვე კადნიერად ნახე ვის ასწავლის. და კიდე გეუბნებით, მისიონერული ღვაწლი თვითონ უკვე თავის თავზე და ქედმაღლურად დამპარტავნულად კი არა, არა, სულისაგან უკვე იგრძნო ეს ყველაფერი. იგრძნო, რომ ეს უკვე მისი მოვალეობაა და უკვე ელაპარაკება და ეუბნება, ნახეთ როგორი კადნიერებით ეუბნება, უკვე გითხარით თქვენ და რიღას მოსმენა გინდა ჩემგან, ნახეთ როგორი სითამამე აქვს უკვე ამ უბირ გლახაკ ადამიანს, მათხოვარს, ამ განათლებულ და თავმომწონე ამ პარტავან წიგნობრებთან და ფარისევლებთან. უკვე გითხარით და აგიხსენით და მოგიყევით ყველა პერიოდა. კიდე დამატებით, კიდე ის იმოსმენა გინდა ჩემგან. იხილია კადნიერება იმ თხოველისა, მის კაცისა, მიმართ წიგნობართა და ფარისეველთა. ხედავ როგორი კადნიერება აქვს ამ მათხოვარ ადამიანს, ამ წიგნობრების და ფარისევლების მიმართ, გვეუბნება იონე ოქროპირი. ესრეთ ძლიერ არს ჭეშმარიტებაი და ესრეთ უძლურ არს ტყუილი. ესეთი ძლიერია უჭეშმარიტებაო და ესეთი სუსტი და უძლურია ტყუილიო. უჭეშმარიტება რო სწორედ აი ამ ყოფილი ბრმის მხარეს იყო, ამიტომაც კადნიერად და თამამად ესაუბრება უკვე მათ. ეს არ არის ქედმაღლობა, ეს არ არის ამპარტავნება, ეს არის ღვთისმიერი კადნიერება, რომელიც ჰქონდათ აბსოლუტურად ყველა წმინდანს. გაიხსენეთ წმინდა მოწამეები, ესეთი კადნიერება ჰქონდა სწორედ წმინდა გიორგის, წმინდა ბარბარეს, წმინდა ბიძინას, რომლებიც თამამად კადნიერად ამხელდნენ უშულო ადამიანებს, ტარვალებს. მაგრამ ეს არ იყო ამპარტავნება, ისინი თვლიდნენ მათ ამპარტავნება და ისინი თვლიდნენ ჯიუტებად, მაგრამ ეს არ იყო არავითარ შემთხვევაში სიჯიუტე. ეს იყო ღვთისმიერი თავდაბლობაზე აღმოცენებული დარწმუნებულობა და კადნიერება, თავდადება, გმირობა, გმირული და თავდადებული სული. აი სწორედ ეს სული შეიძინა უცებ აი ამ ყოფილმა ბრმამ და ეს ამოქმედებს მას. მას არ ანაღოლებს ისინი რას იზამენ, იმიტომ რომ ყველაზე მთავარს და ყველაზე მნიშვნელოვანს მიაგნო და ეზიარა არათუ მიაგნო. არაფრის აღარ ეშინია, რა უნდა დაუშავონ, ფიზიკური სიცოცხლე წაართვან, არაფრად არ უღირს მას. საოცრება მოხდა მის თავს. დახვსილია ის აი ამ საოცარი კადნიერებით და საოცარი სიხარულით და სიმშვიდით ღვთისმიერით უკვე. არაფრის აღარ ეშინია და თამამად ესაუბრება უკვე.
რამეთუ მან უკვე თუ უნდონიცა პოვნეს ბრწყინვალე ხობს მათ, ხოლო ესე დაღაცა თუ ძლიერთათანა იყოს, უძლურად გამოაჩინებს, ჭეშმარიტების ბუნება ესეთია, რომ სრულიად უძლურ ადამიანსაც კი განამტკიცებს და ძლიერად ხობსო. და იმ ადამიანს, ვისაც თავი ძლიერი გონიაო, თუ კი ის ჭეშმარიტებასთან არ ადგასო, მას დააუძლურებსო და თუ კი ტყუილშიაო. ხოლო სიტყვა ესე ესევით არის, ვითარმეთ, არა ისმენთა თქმულთა ამად. მის მიერ ნათქვამი სიტყვა ამას ნიშნავსო, რა, როგორო, რამდენჯერმე გითხარითო და ყურები არა გაქვთ, თუ არ გესმითო? აი ესე კადნიერად ეუბნება პირდაპირ. აღარა ვთქვა, მეც აღარ გაგიმეორებთო. არც არაი მოვიგო თქვენ, მოგიგო თქვენ, რომელნი იგი ცუდად და ამაოდ მკითხავთ და არა ჭეშმარიტებისათვის ეძიებთ სმენად. თქვენ ჭეშმარიტება კი არ გაინტერესებთ და იმიტომ კი არ მეკითხებითო. ჩასაფრებულები ხართ და ამიტომ მე თქვენ აღარაფერს აღარ გიპასუხებთ, ეუბნება. არამედ რაითა თქმულნი იგი განაქარვნეთ, აი ამისთვის მეკითხებითო. რომ როგორმე რამენაირად თქვენი დემაგოგიურობით როგორმე განაქარვოთ ეს ყველაფერი, რაც ჭეშმარიტია. ამიტომ მეკითხები და ამიტომ მე თქვენ არაფერს აღარ გიპასუხებთ. უკვე საკმარისზე მეტი გიპასუხეთ და არაერთხელ გიპასუხეთ, მაგრამ თქვენ ჭეშმარიტება არ გაინტერესებთ. და შემდეგი სიტყვები ამ ბრმის ნახეთ. ანუ თქვენსა გნებავსა მოწაფე ყოფა იმისი. საოცარი სიტყვებია. ნუ თუ თქვენს გინდათო რომ მისი მოწაფენი გახდეთო ქრისტესნიო. ახერ როგორ გამგვიმართოს ხა იოანე ოქროპირი. აჰა ესე რა თავი მისი მოწაფეთა მისთა კრებულსა თანა დააწესა. რამთუს თქვა, ნუ უკვე თქვენსაო. ანუ თავის თავი ისე შეიყვარა მან უკვე თავისი გამკურნებელი მიუხედავად იმისა რომ არ იცის მანჯერის ვინ არის. და მოგვიანებით შეიმეცნებს, როდესაც უფალი ნახავს მას უკვე იერუსალიმის ტაძარში, უკვე ეუბნება მათ, რომ მე ჩემს თავს უკვე მის მოწაფედ თვლი და მე ამით ბედნიერი ვარ. და ნუ თუ თქვენს გინდათ, რომ მისი მოწაფენი გახდეთ, დასცინეს უკვე აშაყირებს. მაგრამ თან სწორადაც ეკითხება რა და გაეხარდება რამე რო იყოს, რომ უთხრათ მათ მათ, რომ კი რატომაც არა, ჩვენს გავხდებით. მაგრამ აი ეს სარკაზმით ეუბნება რა, რომელსაც თავიდან ბოლომდე იმსახურებდნენ ის ადამიანები, არა უგულოდ და არა უსიყვარულოდ. თქვენს გინდათ მისი მოწაფენი გახდეთ. ესე გამოაჩინებს ვითარმეთ მას, მოწაფე მის და ეყო თავი თვისი და განკიცხნა ეგინი და მოწყლა. ანუ ეს ნიშნავს, რომ მისი სიტყვებიო, რომ ის უკვე თვლიდაო თავსო იესოს მოწაფეთო. ესენი კიდე განკიცხაო, დასცინა. და უმეტესად შეეხების მათ, რომელეს ეს საქმე არ სულისა, კადნიერ ქმნულისა და ფრთოვანისა და უგულებელს მყოფელისა მათისა, რომელი გამოაჩინებდა დიდად პატივსა მისა და მოასწავებდა რამე თუ იგინი, ამაო დაგინებდეს ესრეთ საკვირველსა მას და ჭეშმარიტსა ქრისტესა და ვითარმე არარაი ევნების მას მათისა შეურაცხებისაგან. ქრისტეს არაფერი არ აკლდებოდაო მათი შეურაცხყოფითო და მათი ჩასაფრებული პოზიციითო. და ეს საუბარიო კიდევ ერთხელ დადასტურებსო ამ ყოფილი ბრმის შინაგან სულიერ სწორ ღვთისმიერ კადნიერებას, რომ არ ერიდება, არ ეშინია არაფრის. და მათ ეუბნება, რომ თქვენ ტყუილად ხართ ესე ჩასაფრებულები, ტყუილად ცდილობთ, რომ მისი ეს ჭეშმარიტი სასწაული რაღაცნაირად გადააგვაროთ და განაქაროთ, არ გინდათ, რად გინდათ, ეუბნება. თვალები გაახილეთ და თქვენს გახდით მისი მოწაფენი. მაგრამ რა თქმა უნდა, ისინი ამას როგორ მიიღებთ? ხოლო რომელი იგი მათ ვითარცა გინებად რქვეს, მან ვითარცა პატივი მიიღო. რამე თუ რქვეს მას, შენ ხარ მოწაფე მისი, ხოლო ჩვენ მოწაფენი მოსესნი ვართ. და შემდეგ თავიანთი ჭკუით ამათ შეურაცხყოფა მიაყენეს, შენ თვითონ ხარო მისი მოწაფეო, ჩვენ კიდე მოსეს მოწაფეები ვართ. და მან როგორც დიდი პატივი ისე მიიღო ეს ყველაფერი. ანუ როგორც შეურაცხყოფა ისე კი არ მიიღო, იმათმა შეურაცხყოფელად უთხრეს, რომ შენ იესოს მოწაფე ხარ. ამან როგორც უდიდესი პატივი ისე ჩათვალა და ესეც იყო ჭეშმარიტად. შენო მისი მოწაფე ხარო და ჩვენ კიდე მოსეს მოწაფეები ვართ. ნუ იყოფინ, იოანე ოქროპირი ამბობს, როგორ შეიძლება რომ მოწეს მოწაფეები იყო თქვენო.
რამე თუკეთ უნდა მოსეს ნიყვენით, ქრისტეს ნიმცა იყვენით. იოანე ოქროპირი მიმართავს იმ ადამიანებს. მოსეს მოწაფეები რო ყოფილიყავით, ქრისტეს მოწაფენიც გახდებოდით ავტომატურად. იმიტომ რომ ქრისტე არაფერ შეერ შეწინააღმდეგებია მოსეს. უფალი თავადამოს არ ამოვედ დახსნათ ჯულის არმე დახსრულება. არ მოსულ ვარ იმისთვის რომ ჯული განავქარო. არამედ იმისთვის მოვედი რომ ჯული აღვასრულო და ჭეშმარიტი აღსრულება გასწავლოთ თქვენს ჯულის არ როგორ ხდება. აი ამისთვის ვარ მოსული. ამისთვის პირველვე ქრისტე ეტყოდა ვითარმე უკვე თუნდაც მოსე გრწმენა ჩემი სამსაგრწმენა, ამიტომაც იყო რომ ქრისტე თავიდანვე უბნეოდა მათო რომ თუ მოსესი გჯეროდათ, მაშინ ჩემსაც დაიჯერებდით, მაგრამ არა, თქვენ არც მოსესი გჯეროდათ, არც აბრაამის, არც თქვენი წინაპრების და იმიტომაც არის რომ თქვენ ტყუილად იბრალებ, თქვენ მხოლოდ ხორცილად ხართ მათი შთამომავლები და ხორციელი შთამომავლობი და ამ სისხლით ნუიკვეხით, ეუბნევა უფალი, იმიტომ რომ მერც ძალუც ქვებისგანაც კი აღუდგინო შთამომავალი აბრაამს. ამიტომ თქვენ ნუიკვეხით და მხოლოდ ხორციელი შთამომავლობა გენეტიკური წარმომავლობა აბრაამისაგან და მოსესგან თქვენ დამატებით პასუხისგებლობას გაკისრებთ და მეტი არც არაფერი. ანუ სულაც არა ხართ თქვენ კაი ტიპები იმის გამო რომ მოსეს შთამომავლები ხართ. ჯობია რომ არც ყოფილიყავით გენეტიკურად მის შთამომავლად ნაკლებად მოგეკითხებოდათ. და ისტორიად მოსეს და აბრაამის შთამომავლები რო ხართ გენეტიკურად და მე რო ვერ მღებულობთ, ამიტომ ორმაგი და ათმაგი საჯელი მოიწევა თქვენზე. ეუბნება უფალი მათ. ვიცით ჩვენ ვითარმე მოსეს ეტყოდა ღმერთი, ხოლო ესე არა ვიცით ვინაი არს. ჩვენ ვიცით რომ მოსეს ღმერთი ეუბნებოდა ყველაფერს და ესაუბრებოდა. და ეს ვინ არის ჩვენ არ ვიცით. ეს ისე მათი სიტყვებია ფარისევლების. ვინაი იცით? ანუ ვინ გითხრა? იოანე ოქროპირი შეკითხავს უსვას ახლა იმ ფარისევლებს. საიდან იციტო? რომ მოსეს ღმერთი ელაპარაკებოდა. ვინ გითხრა თუ თქვენო? მშობელთა ჩვენთაო იტყვით, იტყვით რომ ჩვენმა მშობლებმა გვითხრესო. და მშობელთა არა უსარწმუნო ეს არსა, რომელი ესეუდენთა სასწაულთა მიერ დაამტკიცებს ვითარმეთ ღმრთისა მიერ მოსულ არს და ზეცისასა იტყვის. და განა მშობლების მიერ ნათქვამზე ბევრად უფრო სარწმუნო არ არისო ის, ვინც თვითონ საქმეთა აღსრულების მიერ დაამტკიცებს, რომ ნამდვილად ღვთისაგან არის მოსული და ჭეშმარიტად ღვთის საქმეს აღასრულებსო, განა მშობლებზე უფრო მეტად სარწმუნო არ არისო თავად უფალი, რომელიც ამ ყველაფერს აღასრულებსო. და რა თქვეს თუ გვასმიეს, არამედ ვიცით თუ, ანუ თანტყუილს ამბობენ მის ფარისევლები, იმას კი არ ამბობენ რომ ჩვენ ესე გვსმენია ჩვენი მშობლებისაგან. ვიცით თუ? საიდან იცი? იქიდან იცი რომ მოსმენილი გაქვს და გაგონილი გაქვს ხო შენი წინაპრებისაგან, შენი მშობლებისაგან რომ მოსეს უფალი ელაპარაკებოდა. იქნებ ყოველს გეუბნებიან. საიდან იცი? იქნებ გატყუებენ. და ეს ადამიანი მოვიდა თან გიქადაგებს და თან საქმეებით ამტკიცებს იმ სიტყვის ჭეშმარიტებას. ჯერთი ზეციურს გიქადაგებს თქვენ და მეორედ საქმეთა მიერ ასაბუთებს და ჭეშმარიტად ამტკიცებს რომ ეს ყველაფერი ნამდვილად ასეა და წყალი არ გაუვა. აღასრულებთ ისეთ სასწაულებს, რომლის მსგავსი არასოდეს არავის არ სმენია, რომლის აღსრულება მხოლოდ და მხოლოდ შემოქმედ ძალოს და მეტი არავის. და განა ამაზე მეტი დასტური აღა უნდა იყოს შენთვის, თუ შენ ჭეშმარიტებას მართლა ეძებ და შენთვის თუ ჭეშმარიტება ღირებულია და არა შენი პირადი ამბიცია და ამპარტავნება. მაგრამ ვაი რომ სწორედ ესე არის საქმე ამ შემთხვევაში რა, რომ მათ ჭეშმარიტება არ აინტერესებს. სმენილსა ვითარცა ხილულსა იტყვიან ცნობად და რომელი უხილავს, იგი უდარეს სმენილისა აქვს. ანუ ისაც გაუგია და მოუსმენია თუ იმას, როგორც ჭეშმარიტებას ისე ასაღებენო და რასაც ხედავენ, რაც მართლა იციანო, იმაზე თვალს უჭავენ და იმაზე იბრმავებენ თვალს და იძახიან, რომ არა, არ არის ეს ღვთისაგან. რამე თუ იგი არა ეხილვა, არამედ ასმიოდა, ხოლო ესე არა ასმიოდა, არამედ ეხილვა. ანუ რეალურად ის, რაზეც საუბრობენ, მოსეზე, მოსე ნანახი არ ყავდათ მათ, არც მოსეს საუბარი არ უნახავთ უფალთან. ამაზე მხოლოდ გაგონილი ქონდათ.
და იმას როგორ ჭეშმარიტებას ისე ადასტურებენ და როგორ ცოდნას ისე ასაღებენ, რომ ვიცითო. და ის რაც მართლა იციან, რაც მათ თვალწინ მოხდა, დახსულ და უზარმაზარი სასწაული, იმას უგულებელ ყოფენ. არა, არ მოხდა რა. აი სადამე შეიძლება დაბრმავდეს ადამიანი ჩემო, კეთილო ადამიანი ვარ და კიდევ ერთხელ ხას გაუსვამ, არაერთხელ მითქვამს თქვენთვის და კიდევ ერთხელ გეტყვით, აბრმავებს ადამიანს მისი ამბიციები, ეგოიზმი, ამპარტავნება, მეტი არაფერი იცოდეთ. ეს უხშობს ჭეშმარიტებას ადამიანის სულში შესაძლო კარს. და იზოლირებულ ყოფს ღვთისაგან, რაც საბოლოო ჯამში მთავრდება წარწმედით. და წარწმედა არაერთხელ მითქვამს თქვენთვის, კიდე გაგიმეორებ, ძველი ქართული სიტყვაა და დაკარგვას ნიშნავს. ეკარგები სიცოცხლეს, ეკარგები ღმერთს, არ ყოფნაში გადადიხარ ისე. კლავი მარ ყოფნაში, საიდანაც ღმერთმა გამოგიხმო. მარადიული მყოფობა მოგანიჭა, ღმერთის ძეობა მოგანიჭა და შენ შენინებით ამ ყველაფერს უგულებელს ხობ და ისევ არ ყოფნისკენ აკეთებ არჩევანს. ამას ქვია წარწმედა, დაკარგვა ღვთისაგან, ჭეშმარიტებისაგან, სიცოცხლისაგან. მიუგო კაცმან მან ვითარმეთ, საკვირველი ესე არს, რომ თქვენ არ აიცით, ვინ არის და მე აღმიხილნა თვალნიჩემი. ნახეთ ამის და აი სითამამე და გამბედაობა. აი ეს არის სწორედ საოცარიო და საკვირველიო, რომ თქვენ არ იცით, ვინ არიო და მე თვალები აღმიხილა. ანუ ამით რას ეუბნება? ნახე ამ ხელს ეუბნება, რომ თქვენ უნდა იცოდეთ პირველ რიგში ვინც არის. მე თქვენ უნდა გეკითხებოდეთ ეს ვინ არის და თქვენ უნდა მეუბნეოდეთ. იმიტომ რომ თქვენ ხართ ჭუის მასწავლებლები, თქვენ ხართ განსწავლული ადამიანები, თქვენ ცხოვრობთ ჯულით, თქვენ ასწავლით ხალხს ჭეშმარიტებას ვითომ. ამიტომ პირველ რიგში თქვენ უნდა იცოდეთ ვინ არის და მეც ეს გამკვირვებია, ეუბნება ეს ბრმა, ყოფილი ბრმა. რომ თქვენ არ იცით და ვერ ცნობთ ვინ არიო და მე კიდე თვალები ამიხილავ. დაბადები და ბრმას, რომელსაც თვალები არც მქონია. რამე თუ კაცი არასაჩინოი წინაშე თქვენსა, არცა დიდებული თქვენ მიერ ეგე ვითართა საქმეთა იქმს. ვიდრეღაცაც ნაურას ყოვლით კერძო, რამე თუ ღმერთი არს და არცა ერთი ეხმარების კაცთა მიერი შეწევნა. ნუ თუ ვერ ხვდებითო რომ ღმერთთანა გაქვთ საქმე, ეუბნება. თქვენგან უგულებელ ყოფილი ადამიანი არც დიდებულიო, არც პატივდებულიო, ესეც საოცარ სასწაულს აღასრულებს. რომელიც შემოქმედების ტოლფასია, ადამიანის ხელახლა შექმნის ტოლფასია და ნუ თუ ვერ ხვდებით რომ ღმერთთანა გაქვთ საქმე. აი ეს ეუბნება ქვეტექსტით, ეს ბრმა მათ და ამ ხელს. და ისინი ამ ყველაფერს გძნობენ და ეწვით სული, სინდისი. მაგრამ იხტიბარს არ იტეხენ. ეს არის ამპარტავნების დამახასიათებელი თვისება, იცოდეთ. ხოლო ესე ვიცით, რამე თუ ცოდვილისაი არა ისმინის ღმერთთან, ეს კვლავ ამ ყოფილი ბრმის გადაგება გრძელდება. და თან უკვე ნახეთ ბრავლობით შეეუბნება, ესე ვიციტო. ანუ ეგრე არ არის საქმე, რომ მარტო შე რო იციო, რომ შე რო გონია, რომ მარტო შენ იცი ჯულიო. მეც რაღაცა ვიცი და გამიგია, მე რა რო ბრმა ვიყავი. ზუსტად ვიცი, რომ ცოდვილისასო ღმერთი არ ისმენსო. და ეს რომ ცოდვილი იყოსო, თანაც ისეთი, რასაც თქვენ აბრალებთო, ესეთი სასწაულის აღსრულებას ვერ შეძლებდაო. თუ თვალები გაეჩინა ჩემთვის და თანაც მზერა მოენიჭებინა. რამე თუ მათ ვინ აიდგან პირველ ეთქვა ვითარმედ ვითარ ხელეწიფების კაცსა ცოდულსა ესე ვითართა სასწაულთა ქმნად, ამისთვის მათსავე სიტყვასა მოიღებს და მოახსენებს მათ, რაითა მას ზედა მტკიცე იყვნენ ვითარმედ უკე თუმცა ცოდვილიყო, ვერ იქმს სასწაულთა. ანუ რადგან თავიდანვე ჰქონდა თუ ამ ადამიანებს ნათქვამი მისთვისო, რომ ცოდვილიაო ეს კაციო ჩვენ ესე ვიციტო, ამიტომ მათივე სიტყვით ამხელს, მათ ეუბნებაო, რომ რანაირად არის ცოდვილი, როცა მან შეძლო, რომ აი ესეთი სასწაული აღასრულა და მე განკურნა, მიშველა, ხელახლა დამბადა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. რანაირად არის ცოდვილი. ხედავა ვითარცა პირველსა, რაჟამს იტყოდა ვითარმედ უკე თუ ცოდვილი არს მე არა უწი. არათუ იჭოულად იტყოდა, არამედ მტკიცედ იცოდა ვითარმედ არა ცოდვილი არს, ამისთვისა რაჟამს ესე ჟამი ჰპოვა თქვა,
ესე ვიცით, რამე თუ ცოდვილისაი არა ისმინის ღმერთთან, არამედ უკეთ ვინმე არ ღვთის მსახურ და ნებასთან მისაყოფნა. ანუ ამით კიდევ ერთხელ დასტურდება უგეუნება იონე ოქროპირი, რომ ამ ადამიანს არც არასოდეს არ შეპარვია ეუეჭიო ქრისტეში ამ ყოფილ ბრმას. ანუ როდესაც ეუბნება, რომ ცოდვილი თუა მე არ ვიციო, ანუ ამის დამადასტურებლად მოიყვანა ხელახლა ეხლა იონე ოქროპირი მას სიტყვები, რომ რო არ შეგიპაროს ეჭიო, რომ მაშინ ეჭში იყო თუ არაო, რომ ცოდვილია თუ არაო, არა, ეს უბრალოდ სიტყვის მასალად უთხრა მათ. რომ საქმის მიერ დაესაბუთებინა მათთვის ქრისტეს ჭეშმარიტება და მისი ღვთაებრივი წარმოშობა. მიუხედავად იმისა, რომ ან ჯერ არ იცის, რომ ღმერთია, უბრალოდ მან საკუთარ თავზე გამოსცადა ისეთი რამ, რაც მხოლოდ და მხოლოდ შემოქმედ შეუძლია. და მისი სული მზად არის უკვე იმისთვის, რომ ის ღმერთად აღიაროს, მაგრამ ჯერ ის არ იცის. ცოდნით არ იცის, მანამ სანამ უფალი არ გაუმხელს მას. ნახე რა ვიციო და მარტო მე კი არ ვიციო, ვიციო, რომ ცოდვილისაც კი არის მენსო ღმერთიო. არამედ თუ ვინმე ღვთის მსახურიაო და ნებასა მისაყოფსო. ნახე, ხაზი გაუსვალი. განა ის მხოლოდ თქვენ რომ თქვენი თავი ღვთის მსახურები გგონიათ. რა კი ესე გქვიათ და გრძელი წორები გაქვთ და გრძელი მიც დადიხართ შესამოსვლით, არა. ეს არა, ანუ როგორ ამხელს, ნახეთ, როგორი ბრძენია ეს ადამიანი. თქვენ ეს უკვე თქვენ იმათ მიგაჩნიათ საკუთარი თავი მასწავლებლებად, რა კი ესე დაგარქვეს ხალხმა. მაგრამ ეგრე არ არის. ჩვენ კარგად ვიცით, რომ მარტო კი არ უნდა გერქვას მასწავლებელი. და მხოლოდ გარეგნულა კი არ უნდა იყოს ღმერთის მსახური, არამედ ღმერთის ნებას უნდა აღასრულებთ. ანუ მისი მცნებების ერთგული უნდა იყოს და დამცველი. აქა გამოაჩინებს, ვითარმე ჭეშმარიტებით საქმეთა ღმრთისათა მოქმედი არს. ანუ აქ კიდევ ერთხელ ადასტურებს ეს ყოფილი ბრმა, რომ უფალი ჭეშმარიტად საქმით აღასრულებს ღმერთის ნებას. ვითარმე არამე თუ ვინაიდგან იგენი იტყოდეს თავთათვის და ღვთის მსახურად შეძინა მან და სთქვა ვითარმე ნებასა მისა იქმოდის, რამე თუ არაკმა არს ესეოდენ რაითა კაცმან იცოდის ღმერთი, მერმე აღამაღლებს თქმულს ამას და იტყვის საუკუნიდგან არასა და ისმა ვითარცა ვინ აღუხილნა თვალნი შობითგან ბრმისან. ანუ ხა იოანე ოქროპირმა ის გაიმორო, რაც მე გითხარით უკვე, რომ ისინი რომ თავიანთ თავს ღვთისმსახურებს ეძახდნენო, იმიტომაც გაუსვაო ხაზიო და უთხრაო მათო, რომ მარტო სახელად რო ქვიათ ღვთისმსახურები, ეს არნიშნავს თვითონ თქვენს ღვთისმსახურებას. საქმით უნდა იყოთ ღვთისნების აღმასრულებლები და მაშინ გამოჩნდება ღვთისმსახურები ხართ თუ არა რეალურად. და შემდეგ კიდევ უფრო მეტად ადასტურებსო და კიდევ უფრო მეტ ბეჭედ სასვავსო თავის ნათქვამს, ვაი ნახეთ როგორ ქადაგებს ეს ყოფილი ბრმა. რამხელას გაბედულება, რამხელა კადნიერება აქვს უკვე მას ღვთისაგან ბოძებული. როაია ჩასაფრებული გველების წინაშე, როგორ თამამად ქადაგებს. და ნახე რა ეუბნება პირდაპირ და ამხელს. უტვინოებო ეუბნება, სადმე გაგიგიათ, რომ ვინმე შობიდან ბრმისთვის თვალები აეხილოს? ნუ თუ ვერ ხვდებით, რომ ჯერ წარმოუდგენელ და ჯერ არ მომხდარ სასწაულთან გაქვთ საქმე, ცოტა გაახილეთ თვალები, დაიოკეთ თქვენი გაბოროტება და შური. თქვენი მხსნელია მოსული, განა მხოლოდ ჩემი, თქვენ სახსნელადაც არის მოსული და ცოტა გამოფხიზლდით. საუკუნიდგან არასა და ისმავ ეუბნება, ვითამცა ვინ აღუხილნა თვალნი შობითგან ბრმისანიო. არასოდეს არავის არ გაუგია მსგავსი სასწაულიო, რომ ვინმესო შობიდან ბრმისთვის თვალები აეხილოს. ესე იგი არს ვითარმე საცნაურ არსო, რამე თუ ცოდვილთას არა ისმენს, ხოლო ამას სასწაულიც აქ მანა და სასწაული ესე ვითარი, რომელ ვერვის კაცთაგან საუქმნიეს ესე. ამით კიდევ ერთხელ ადასტურებსო ეს ბრმაო, ყოფილი ბრმაო, რომ ცოდვილისას ღმერთი არისმენსო და ამან სასწაული აღასრულაო დასამტკიცებლად თავისი ჭეშმარიტებისაო და თანაც ისეთი სასწაულიო, რომელიც არასოდეს არავის არ გაუკეთებიაო.
და ამისთვის საცნაურს ვითარმეთ ყოველთავე წარხდა სათნოებიდან და უზეშთა ეს არს საქმე მისი ყოველთა კასთასა. ნახეთ? ამნიშნულოვან მომენტზე გაგვიმახვილა ყურადღება იოანე ქროპირმა, რომ ანუ ამით ეუბნევა ეს ყოფილი ბრმა დამხელს და უკადაგებს ამ ფარისევლებს და მწიგნობრებს, რომ ის ფაქტი, რომ ამ ადამიანმა ისეთი სასწაული აღასრულა, რომლის მსგავსი არასოდეს არავის არ აღუსრულებია, არც ერთ ღვთის კაცს, არც მოსეს მათ შორის, არც აბრაამს, არც ელიას, არც ერთ წინასწარმეტყველთაგანს ღვთისაგან გამორჩეულს, რომელსაც თქვენ იცნობთ და თქვენ პატივს სცემთ, ყოველ შემთხვევაში ამბობთ, რომ თქვენ პატივს სცემთ, ხო? რახან ესეა, ესე იგი აქედან ჩანს, რომ ეს ადამიანი არათუ ცოდვილია, არამედ თავისი შინაგანის სიწმინდით და სათნოებით აღემატება კიდევაც ბევრად ყველა იმ ადამიანს, ვისაც თქვენ პატივს სცემთ და ვის თავმოავლებადაც თქვენ თავი მიგაჩნიათ, იგივე მოსეს, იგივე აბრაამისას. მათ აღემატება, იმიტომ რომ მათ ესეთი სასწაული არ გაუკეთებიათ. და ხა წარმოვიდგინეთ ხა ეს რა წარე სიტყვები და მამხილებელი იყო ამ ადამიანებისთვის რა. აი პირდაპირ როიტყვიან ათიანებში მოარტყა რა და აი პირდაპირ აი ადკინა, პირდაპირ ამხილა, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს მხელა ამ ბრმისა, რომელიც ამ შემთხვევაში პირდაპირ ხას გაუსვავდა ვიტყვი, რომ ღვთისაგან აღძრული მოქმედებს, მომართული იყო ისევ და ისევ იმისკენ, რომ გამოეფხიზლებინა ეს ადამიანები, მაგრამ სამწუხაროდ, როგორც წმინდა მამები გვასწავლიან, თუ კი ადამიანს თავისთავის გადარჩენა არ უნდა, მას ღმერთიც ვერ უშველის. თუ ადამიანს არ უნდა რომ დაინახოს, არ დაინახავს და მორჩა და გათავდა. ღმერთი განკაცებული დედამიწაზე ჩვენსავით დადიოდა, ადამიანები ვერ ცნობდა. იმიტომ რომ არ ცნობდნენ. იმიტომ რომ არ უნდათ ეღიარებინათ. იმიტომ რომ ეს რო ეღიარებინათ, მაშინ მათი არასწორი ცხოვრების წესი იმხილებოდა. მათ კი ცხოვრების წესი შეცვლა არ უნდათ. ამიტომაც არ ხედავდნენ, განა ვერ ხედავდნენ. თუ როგორ შეიძლება და ვერ დაგენახა ის სასწაული, საოცარი კურნებები, საოცარი სასწაულები, რომელიც უბრალოდ აღასრულა. მართლა ბოლომდე ბრმა უნდა ყოფილიყო. მაგრამ არ დაინახეს რა, არ უნდა დაინახათ და არ დაინახეს. და ეხა ნახეთ, მათი დამოკიდებულება, აი, სხვა რო არაფერი აღარ დარჩათ, უკვე შეურაცხყოფაზე გადავიდნენ და იქით რაღაცების დაბრალებაზე, ნახეთ. ცოდვასა შინა შობილხარ ყოვლა და შენ გვასწავებ ჩვე და განხადეს იგი გარეთ. ცოდვაში ხარო შობილი თავიდან ბოლომდე და შენ გვასწავლე ჩვენ ჭკუასო? აი, ამპარტავანი ადამიანს აქციეთ. როდესაც უკვე აღარ აქვს რესურსი, რომ დაგიპირისპირდეს და ვერ გჯობნის, ორი ვარიანტია, ხო უკვე არჩევანის წინაშე დგები. ან უნდა აღიაროს, რომ მართალი ხარ, ან ესე უნდა მოიქცეს, როგორც ესენი მოიქცნენ. შეურაცხყოფაზე გადადიან, ცილის წამებაზე და აგდებენ გარეთ. და მანამდე კარგად ეკითხებოდნენ. რამაც ვიდრემდის მოელოდეს, თუ არ ხოს, მოუწოდდეს მას და სარწმუნოც ახვა. ხოლო უკვე თუ არა სარწმუნოდ, რა ისავის ორგზის საკითხეს. მანამდეო, სანამ მათ მოლოდინი ჰქონდათო, რომ დაუპირისპირდებოდა უფალსო, მანამდე ისე ჭკუას ეკითხებოდნენო რა და აყოლებდნენო და მისი ნამბობი სარწმუნოდ უჩნდათო. ამიტომაც შეეკითხენო რამდენჯერმე, მაგრამ როგორც კიო დაინახეს ამის სიმტკიცე, მაშინ უკვე გააგდეს, უარყვეს. დრო სულ არ აინტერესებდა ჭეშმარიტება მათ. ისინი მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მიზნით ელაპარაკებოდნენ, რომ გაემტყუნებინათ უფალი, გამოეჭირათ რაღაცაში. და თვითონ იმ ადამიანისაგან, ვინც განკურნა. მაგრამ ვერ მიიღეს ეს ყველაფერი და ამფერუმ ამ ბრმას, ყოფილ ბრმას. ხოლო ვინაიდან მან ჭეშმარიტის თქვა უშიშად, რაჟამს იგი ჯერ იყო, რაით ამსა უმეტესად დაუკვირდა საქმე მისი, მაშინ უფრო ისად დასაჯეს იგი. ხოლო რაი არ სიტყვაი ესე, თუ ცოდვასა შინა შობილხარ ყოვლად? რამე თუ აქა სიბრმესაცა მისსა აყვედრებენ უკეთურებით და აჩვენებდეს ვითარმეთ ცოდვათათვის იშვა იგი ბრმად, რომელიც შეუძლებელი იყო,
ამისთვის ქრისტე იტყოდა ვითარმე სჯად მოვედმე სოფელს ამას, რა ითა რომელნი არა ხედვიდნენ, ხედვიდნენ და რომელნი ხედვიდნენ დაბრმენ. სხვა რო ვერაფერი ვერ გააწყვესო, როგორც გითხარით, გადავიდნენ შეურაცხყოფაზე და ნახეთ რა საკეთებენ. ეუბნევიან სოდვასაში ნახ შობილ ხარ ყოვლად, რას ნიშნავს ეს? ანუ გაიხსენეთ თავიდან, როდესაც მოწაფეები ეკითხებიან უფალს, ვინ შესოდა ამან თუ ამის მომშობლებმა, რომ ესეთი იშვა ბრმა. ანუ ზოგადად ესეთი აზრი იყო დამკვიდრებული, რომ თუ რაღაცა დეფექტით იბადებოდა ადამიანი, ეს ცოდვის შედეგი იყო. ან თუ შემდეგ უჩდებოდა ვთქვათ რაღაცა გარკვეული დეფექტი, ესეც ცოდვის შედეგი იყო, რომ ვთქვათ რაღაცა შეცოდა, რაღაცა არასწორად მოიქცა და ამიტომაც მოხდა, რომ ვთქვათ მეორე ვთქვათ ესეთი რაღაც დაემართა. ან თუ თავიდანვე დეფექტი დაიბადა, ესე იგი მშობლებმა ჩაიდინეს რაღაცა ცოდვა, რის გამოც მეორე უკვე ესეთი შედეგი მიიღეს. აი ესეთი აზრი იყო გავრცელებული, ამიტომაც ეკითხებიან მოწაფეები უფალს, რომ ვინ შეცოდა ამან თუ მისმა მშობლებმა. და ამასთან დაკავშირებით ივანე ოქროპირმა, როცა ვიწყებდით ამ ეპიზოდის განმარტება, ძალიან კარგად გამგვიმართა, რომ შეუძლებელი იყო ერთის და მეორე ეუბნება და პასუხობს, არც ამას შეუცოდი, არც ამის მშობლებს. არამედ იმისთვის ხდება ეს ყველაფერი, რომ ღვთის დიდება გამოცხადდეს, ღმერთი იქადაგოს ადამიანთა შორის. ამიტომ ხდება ეს ყველაფერი. და ნახეთ, ესენი შეგნებულად ეუბნებიან, რომ შენ ცოდვის შედეგი ხარ. ცოდვასაშინა შობილი ადამიანი ხარ და შენ ბედაო და ჩვენ ჭკუას გვასწავლი, ვინ ახარ შენ? აი ეს არის სუნდაბალი, პატარა, დამარცხებული, ქედმაღალი, ამპარტავანი ადამიანის პოზიცია. და ჩვენც ხშირად გავიხსენოთ ხოლმე, რომ არ აღმოჩნდეთ და არ მიმემსგავსოთ მას, ხო? ყოველთვის, როდესაც ესეთ კრიტიკულ მდგომარეობაში მივალთ, ყოველთვის ღმერთის ხელი დავინახოთ ხოლმე და დავიმდაბლოთ თავი, თუ გვინდა რომ გავიზარდოთ სულიერად. და ჭეშმარიტებისკენ გავაკეთოთ ხოლმე ყოველთვის არჩევანი. თორე აი მათ მიმემსგავსებით. და საბოლოო ჯამში ქრისტეს ჯვარცველები ვიქნებით, იცოდეთ, ჩვენი ცხოვრების წესით და ჩვენი სიჯიუტი ჭეშმარიტების მიმართ. და რა ითქვა კაცმან მან? და რა თქვა უგანა იმისთანაო, რის გამოც აი ესე გაუბრაზდენო და ესეთ შეურაცხყოფები მიაყენესო? არათუ თვისი წესი დადვა, არამედ ყოველთა მიერ საცნაური საქმე თქვა, ვითარმედ ვიცით რამე თუ ცოდულთასა ღმერთი არ აისმენს. და რამე ისედი უთხრაო ახლა ამანო? რამე თავისი ახალი წესები შემოიღო? ივანე ოქროპირი კითხულობს. არაფერი მსგავსიო, ხო? უბრალოდ შეახსენაო იმათ ის, რაც საყოველთაო ცნობილი ჭეშმარიტება იყო, რომ ცოდვილისას ღმერთი არისმენს. რომ შეუძლებელი იყო, რომ ცოდვილ ადამიანს მსგავსი სასწაული აღესრულებინა. აი ეს შეახსენა უბრალოდ, მეტი არაფერი. და ამის გამო, რაც გითხარით უკვე, რომ ანუ რომ მიხვდნენ ისინი, რომ ბოლომდე დამარცხდნენ, გადავიდნენ უკვე აგრესიაზე და შეურაცხყოფაზე. იხილე ჭეშმარიტებისა იგი ქადაგი, ვით არ სიგლახაკის სიბრძნისაი, არა დამაყენებელ იქნა. ხედავარაოდენ ირქვეს მას და მან საქმი და სიტყვი ჭეშმარიტება ისწამა. ნახეო ამ ყოფილ გლახაკსო, როგორი ქადაგი გახდაო ჭეშმარიტებისაო და სულაც არ იყო მისი სიგლახაკეო დამაბრკოლებელი მისათვის, უბრძენი ყოფილიყო მიუხედავად იმისა, რომ გლახაკი მათხოვარი იყო, ბრძენი იყო. იმიტომ რომ სიბრძნე წიგნებით არ მოდის კეთილ ადამიანებო. შეიძლება ძალიან ბევრი წიგნები ქონდეს საკითხული და მთელი ბიბლიოთეკები გედოს თავში, მაგრამ ბრძენი არ იყო. სიბრძნე ჭეშმარიტებას მოაქვს, თავდაბლობას მოაქვს, უფალს მოაქვს ადამიანში, მხოლოდ და მხოლოდ დამდაბლებულ სულში. სხვანაირად პავლე მოციქული გვეუბნება, რომ ცოდნა, რომელიც სიმდაბლეში არ აღაშენებს ადამიანს, განალაღებს და ადამიანს დასაღუპავად ექცევა, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტად განმტკიცდება იმ თავის უკეთურობაში და ამპარტავნებაში, მეტი წარმოდგენა შეექმნება მას თავის თავზე და აუცილებლად განმარტავს იმ სიტყვებს, რომელიც დამოვის და უფლის სიტყვები მოიყვანა ივანე ოქროპირმა, რომ ნახეთ, უფალე ამბობდა იმისთვის მოვედიო, რომ დავსაჯო ეს სოფელი, ოღონდ ნახეთ, მანამდე უფალე ამბობს, რომ
მე დასაჯილად არ მოსულვარო. წალობა იმნებავს და არა მსხვერპლიო, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახეთ რა სამუსუფალი სჯად სოფლის ამის მოსულვარ მე. რაითა რომელნი ხედვიდნენ დაბრმენ და რომელნი ვერ ხედვიდნენ ხედვიდნენ. ნახეთ. ანუ უფალმა უთხრა თავიდანვე, ანუ მისი მესიჯი, ასე ვთქვა, ჩვენს მიმართ თითოეული ადამიანის მიმართ ეს იყო, რომ მე ნათელი მოვივლინე ამ ქვეყანას. და ეხლა გამოჩნდება, ვინ რა სულისანი ხართ. ეხლა გამოჩნდება, ვინ ხედავთ და ვინ ვერ ხედავთ. ვინ სულიერი ღირებულებები ცხოვრობთ და ვის გაინტერესებთ ჭეშმარიტება და ვის არ აინტერესებს. ჩემთან მიმართებაში გამოჩნდება, იმიტომ რომ მე ვარ საზომი, მე ვარ ინდიკატორი, მე ვარ ლოდი დაბრკოლებისა. თუ თქვენ დამინახავთ, ესე იგი თვალხილული ყოფილხართ. და მადლობა უფალს. და თუ თქვენ მე ვერ დამინახავთ, ტყუილა გონიათ მაშინ რომ თვალებში იყურებით, იმიტომ რომ ბრმები ხართ სულიერად. და დრო არ გამოფხიზლდეთ. ჩვენ მივედით სწავლებამდე, ჩემო ძირფასებო, მოდი ახლა აქ შევჩერდეთ, როგორც გითხარით. შემდეგ ამას მოყვება ესეთი სწავლება, ვითარმე ჯერ არს სწავლა წმინდათა წერილთაგან და განყინებაი ბოროტთა ხედვათაგან. ანუ შემდეგი სწავლება გვექნება ესეთი, რომ მოგვიწოდებს ივანე ოქროპირი, რომ ვეწაფებოდეთ და სწავლობდეთ წმინდა წერილს და განვაყენოთ ჩვენი თავი ყველანაირ უკეთურებას და ბოროტ ხედვებს და ამას ჩვენ მერე ვნახავთ, ვიცით ისედაც და შეგახსენებთ, რომ ყოველთვის კონტექსტთან არის ხოლმე დაკავშირებული ეს ყველაფერი, რასაც ანუ სახარებისეულ კონტექსტს, აი იმ ყველაფერს, რასაც ქადაგებს და განმარტავს, ორგანულად ერწყმის ხოლმე ის ქადაგება ამა თუ იმ სათნოებასთან დაკავშირებით. და შემდეგ უკვე გრძელდება სახარება, როდესაც ნახეთ, ხვდება უკვე იესოს, ანუ გაიგებს იესო, რაც მოხდა ეს ყველაფერი ამ ბრმის თავს და შეგნებულად მედის, ნახულობს მას ტაძარში და შემდეგ კიდევ საოცარი ადგილი გველის, რომელსაც განმარტავთ და ვნახავთ, როგორ ამაღლდება მისი სული უშუალოდ ღმერთის შემეცნებამდე და იესო ქრისტეში განკაცებული ძეღვთვისას აღიერებამდე. შემდეგ შეხვედრაზე შეგახსენებთ, რომ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ მერო მცნებასთან დაკავშირებით, რომელიც არის არაიპარო. და ეხლა კი მადლობას გიხდით ყურადღებისათვის და ღმერთის შეგეწიოთ და ღმერთთან დაგხვდეთ.